A tonel čo Ameriky šertebuli štátebi sachancipom divani Mike Pompeo, a chlachan sim kopebo da Izraelši vizitit. Is პირველი ამერიკელი დიპლომატია, რომელიც დასავლეთ სანაპიროზე იმყოფებოდა და ებრაული დასახლებები მოინახულა. როგორ შეაფასებდით ამერიკულ ებრაული თანამშრომლობის დინამიკას? ისრაელი და ამერიკის შეერთებული შტატები უკვე 10 წლეულებია სტრატეგიული მოკავშირეები არიან. მიუხედავად იმისა, თუ ვინ მართავს ამერიკის შეერთებულ შტატებს, იქნება ეს დემოკრატიული თუ რესპუბლიკური ადმინისტრაცია. სახელმწიფო მდივნის ვიზიტი ისტორიული იყო და წარმოადგენს ისრაელის მიმართ ამერიკულ საგარეო პოლიტიკაში ცვლილების დასტურს. მე გულისხმობ, მაგალითად, ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საკუთარი საელჩოს თელ-ავივიდან იერუსალიმში. ისრაელის დედაქალაქში გადატანას. მნიშვნელოვანია ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ისრაელის სუვერენიტეტის აღიარება გოლანის მაღლობებზე. Sul bolos, ki თავისთავად ის მოვლენა, რომ როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ იერუსალიმი ამერიკის შეერთებული შტატების მიერ აღიარებულია როგორც ისრაელის დედაქალაქი. ამ ყოველივეს გათვალისწინებით, სახელმწიფო მდივნის ვიზიტი დასავლეთ სანაპიროზე უკანასკნელი 4 წლის მანძილზე ისრაელის მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკის ლოგიკური გაგრძელებაა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვაშინგტონში ადმინისტრაციის ცვლილებას ვადევნებთ თვალს, ჩვენ არ ველით დიდ ცვლილებებს ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკაში ისრაელთან დაკავშირებით. საქართველოსა და ისრაელს შორის დიპლომატიური ურთიერთობები 1992 წლის 1 ივნისს დამყარდა. რა გახლავთ თქვენი დიპლომატიური მისიის ძირითადი მიზნები საქართველოში? Our priorities have changed over time. ჩვენი დიპლომატიური მისიის პრიორიტეტები წლების მანძილზე შეიცვალა. 1992 წელს, როდესაც ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები დავამყარეთ, საქართველოს ახალგაზრდა სახელმწიფო იყო. სახელმწიფო, რომელიც ბევრი გამოწვევის წინაშე იდგა, მათ შორის იყო სამოქალაქო ომიც, ასევე ომის სახელმწიფოს ერთიანობისთვის აფხაზეთსა და სამაჩაბლოში. საქართველომ დიდი გზა განვლო და შეიცვალა უკეთესობისკენ. 90-იან წლებში ჩვენი მთავარი საზრუნავი საქართველოში მცხოვრები ებრაელი მოსახლეობის ინტერესებზე ზრუნვა იყო. მუდამ გვესმის ქართველებისა და ებრაელების 26 საუკუნოვანი თანაცხოვრების შესახებ. ჩვენი საგარეო პოლიტიკა ყოველთვის ითვალისწინებდა დიპლომატიური წარმომადგენლობების დაფუძნებას იმ სახელმწიფოებში, სადაც დიდი რაოდენობით ებრაელი მოსახლეობა ცხოვრობდა. დროთა განმავლობაში საქართველო ისრაელის პარტნიორი სახელმწიფო გახდა. ჩვენ გვაქვს ორმხრივი თანამშრომლობის კარგი პრაქტიკა ტურიზმის, ინვესტიციებისა და ორმხრივი ვაჭრობის სფეროებში. გამომდინარე აქედან ჩვენი პრიორიტეტები შეიცვალა. ჩვენ ვიყურებთ წინ. ჩვენ ვახდენთ ჩვენი რესურსების მობილიზაციას იმ მიზნით, რომ მოხდეს საქართველოსა და ისრაელს შორის ორმხრივი ურთიერთობების მეტად განვითარება და საფუძვლის ჩაყრა ჩვენ სერბებს შორის მეგობრული ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად განმტკიცებისთვის. 2008 წლის აგვისტოს ომის დროს ისრაელის საგარეო საქმეთა სამინისტრომ კიდევ ერთხელ გამოუცხადა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას მხარდაჭერა და საკითხის მშვიდობიანი გზით მოგვარების მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. 15 აგვისტოს კი თელავივში მოსახლეობამ საქართველოს მხარდასაჭერად მსვლელობაც მოაწყო. სამხრეთ კავკასიის რეგიონში არსებული მდგომარეობის ფონზე, რა არის ისრაელის მთავრობის ოფიციალური პოზიცია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით არსებული პრობლემის მოგვარებასთან დაკავშირებით? ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი მიდგომა უცვლელია იმ მომენტიდან მოყოლებული, როდესაც ჩვენ სახელმწიფოებს შორის დიპლომატიური ურთიერთობები დამყარდა. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს სახელმწიფოს ერთიანობას, ჩვენ ვაღიარებთ საქართველოს სუვერენიტეტს აფხაზეთსა და სამაჩაბლოზე. ამ საკითხზე ჩვენს პოლიტიკაში ცვლილება არ ყოფილა. ისევე, როგორც საერთაშორისო საზოგადოებას, ჩვენ გსურს და მოველით, რომ ეს კონფლიქტები მშვიდობიანი გზით მოგვარდება, დიალოგის გზით და არა ძალადობით, როგორც წესი ჩვენ ვიხილეთ სამწუხაროდ მთიანი ყარაბაღის შემთხვევაში. საქართველოში საუკუნეების მანძილზე მცხოვრები ეთნიკური ებრაელების შთამომავლები დღეს ისრაელში ცხოვრობენ. მათი რაოდენობა თითქმის 80,000-ია, მათ შორის მაგალითად დიასპორისა და დასახლების საკითხებში ყოფილი მინისტრი ციპი ჰოტოველი. Раз год ходит საქართველოსა და ისრაელის ორმხრივი ურთიერთობების ადამიანურ განზომილებაზე. Absolutely. So in Israel we have as you rightly mentioned over 80,000 according to some estimates even over 100,000. როგორც თქვენ სწორად შენიშნეთ, 80,000. ზოგი მონაცემით კი 100,000-ზე მეტი ებრაელი, რომელიც დაიბადა საქართველოში, ან არის წარმოშობით საქართველოდან, ცხოვრობს დღეს ისრაელში. ამ ადამიანებმა ისრაელის საზოგადოებაში საპატიო ადგილი დაიკავეს.
ისინი თამაშობენ დიდ როლს ისრაელის პოლიტიკურ სცენაზე, მედიაში, ასევე კულტურულ და აკადემიურ სფეროებში. დღეს წარმოუდგენელია ისრაელის საზოგადოებაზე საუბარი იმ წვლილის გარეშე, რომელიც სახელმწიფოს განვითარებაში ქართველმა ებრაელებმა შეიტანეს. სხვათა შორის, ზოგი მათგანი ისრაელში უკვე მე-19 საუკუნეში დასახლდა. საბჭოთა კავშირის დროს კი პირველი ებრაელები, ვისაც უფლება მიეცა ქვეყნის დატოვების, სწორედ ქართველი ებრაელები იყვნენ. ეს პროცესი 70-იანი წლების დასაწყისში დაიწყო და, რა თქმა უნდა, გაგრძელდა 80-იან წლებში საბჭოთა კავშირის დაშლის ფონზე. თქვენ ახსენეთ ადამიანური განზომილება, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ყველა ქართველი ლიდერი, იქნება ის პრეზიდენტი თუ პრემიერ-მინისტრი, ისრაელში ვიზიტით იმყოფებოდა. საქართველოს პატრიარქი წვევია ისრაელს, იგივე მიდგომაა მეორე მხრიდანაც. ჩვენი პრემიერ-მინისტრი ნეთანიაჰუ საქართველოს პირველად 1998 წელს ეწვია, 22 წლის წინ. მას შემდეგ კი რამდენიმე ჩვენი პრეზიდენტიც ეწვია საქართველოს. იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ ისრაელსა და საქართველოს შორის გეოგრაფიული მანძილი მცირეა და ის ფაქტი, რომ თვითმფრინავით მგზავრობას მხოლოდ 2 საათი და 15 წუთი სჭირდება, აგულიანებს ადამიანებს ორივე მხარეს, რომ იმოგზავრონ საქართველოსა და ისრაელში. გასულ წელიწადს საქართველოს ისრაელის 200,000 მოქალაქე ეწვია. ეს წარმოადგენს უცხოელი ტურისტების ყველაზე დიდ ჯგუფს საქართველოს უშუალო მეზობელი სახელმწიფოების გამოკლებით. წელს კი კორონავირუსის პანდემია რომ არ ყოფილიყო, ჩვენ საქართველოში ისრაელიდან 300,000 ტურისტს ველოდებოდით. გამომდინარე აქედან კი ჩვენ გვაქვს კომერციული და ეკონომიკური ინტერესები, პოლიტიკური და დიპლომატიური ხასიათის ინტერესები, მაგრამ საბოლოო ჯამში ადამიანური კავშირი, მეგობრობა, სიახლოვე და ემპათია არის სწორედ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობის საფუძველი. Empathy is the solid base of our bilateral relations.